და რო გამოვიდა, რას ხედავს? ეხა იწყება კიდე. ხო ეს იყო, დაიწყო უკვე, მაგრამ ეხა ნახეთ. ვიღაცა შავი, პატარა, ესე იგი ზის კუთხეში. და ესე მუხლებზე აქვს ხელები შემოჭრობილი, თავი აქვს ჩაღუნული. ნუ შეხედა, მარინემ ისევ ილოცა. ნუ ხო გასაგებია ვინც იყო, ხო? ილოცა და უფალსეუნება გაქებ და გადიდებ. მხიარულ ვარ და განვსცხერ, რამე თუ ვიხილე ვეშაპით დამხობილი. ანუ ეს პირველი განსაცდელი. ვიხილე მკვლელი ჩემი, როგორ მოჰკალ შენ. შენ მოკლული შენ მიერ და ვითარცა ამას მადლობ და მოვიდა ეს ეშმაკი და ფეხებზე ხელი შემოხვია. ჯერ ეხა ფეხებზე ხელის მოკიდება რა წესია? ნუ ქალწულია რა. ხო და როგორ მოაკიდებინებს ესე ფეხზე ხელს? და რა სეუნება იცი? გეყოფა ქალო ამდენი ლაპარაკი თუ რაღაცა რა. აი ესე იცი დღეს არსებობს ხო ეგეთი. მორჩი ქალო ლაპარაკს, აი რაღაც ეგეთი რაღაცა უთხრა რა. და მარინემ შეუცურა ესე თმებში ხელი, ესე ჩაავლო, ესე დაახეთქა მიწაზე. რამხელა ძალა აქვს უკვე მიცემული. ნუ ისე ერთი ვეშაპი ხო გაფატრა ეხა ეს მეორე და ესე იგი დაახეთქა და კისერზე, ანუ ქედზე დააჭირა ფეხი. და ესე უდგას ფეხი და ამ დროს და რაიმე პოვა რაღაც ხე, ხის ნატეხი ეგდო თუ რაღაცა ხე და მოიღო და ცემა და შუბში ურტყავს. ეშმაკს ცემს საშინლად ესე იგი. და ეტყოდა ეშმაკს ეუნება დასცხერ ჩემგან ნუ ბრძავ, ანუ ნუ მადრწუნებ, ნუ მაშინებ, შენი არავის არ ეშინია აქ და აი ჩემს უბიწოებას ღმერთი იცავს და შენი ამიტომ არ მეშინია. დავითარცა ამას იტყოდა, აი ამას რო ცემა რო დაუწყო, ნათელი გამობრწყინდა ამ საპყრობილეში და ჯვრის სახით, ესე იგი, სინათლე ცამდე და მტრედი დაფარფატებდა ზევიდან და მტრედი ეუბნება ეხა ამას. შენ რომელმან ვეშაპი მოკალი, აი ეს პირველი, ჰოი მარინე და კბილნი მისნი შემუსრე და ქალწულებაი თვისი დაიცევ უბიწოდ, შენთვის გამზადებულ არს გვირგვინი დიდებისა და გელიან წმინდანი ქალწულნი კართა სამოთხისად მისვლად წიაღად აბრაამის წიაღში, რამე თუ ძლე მტერს ამას ძლე, რატო არ შეეშინდა? შეეშინდა, მაგრამ არ ამ შიშმა ვერ გაცტეხა მისი სიმტკიცე..